ეს არის დღე 29, ჩავდივარ ყინულიან აბაზანაში, სანამ არა ვარ 150 000 გამომწერზე. გამოიწერე. ჩემი ძმა, ეგ იყო ჩემი ტექსტი. სალამი მეგობრებო. 5 დღე დარჩა რომ Hello Kitty-ს დაიცა. მალე რა დაიცა? მალე თქვი ცოტა თუ არ. 5 დღე დარჩა. ეცა. მალე თქვი წაქვთ ხო? ხუთი დღე დარჩა სანამ ხუთი დღე დარჩა ხუთი თოფს ვესვრი ხა არა მაქვს, მაგრამ ვესვრი. ხუთი დღე დარჩა სანამ ჩემო აი ეს პოტენციურად Hello Kitty-ს რებრენდინგს არ გავაკეთებ. ხო მაგარია. ე რა შვები? ერთ წამი ძმაო. ჯერ არ გასულა. მე გაგზობ ვერაფერს. მოდი აქა ბიჭო, მოდი. მოდი ერთად ჩავეტაროთ მეორე პარტია. ჩაჯექი ერთად და მიიწიეთ. არ მინდა! მიიწიეთ. არ მინდა, ჩადი. ჩადი. ჩადი ბიჭო, მე რა ჩავიდე. ჩადი. ამას აკეთებს ყოველ დღეს სულელი ხო არა ეს? სალამ მეზობლებო. ჩაეტევი? მოდი. ოი რა თვირია? ეს არის დღე. მე რამდენი დღე? რა მაგარი რომანტიკულია. Tonight the music seems alive. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი და გიგის ინსტაგრამი, რომ გიგი დიდხანს აღარ დავტანჯოთ და მართალია და გამოიწერეთ დავითასახი რომ მე მაინტერესებს როგორ ლამაზად გამოიყურება Hello Kitty-თ ჩემი ვაიმე. რა მაგრამ თქვი დაამღავს? სალამი მეგობრებო. კარგად ბრძანდებათ მეგობრებო. მადლობა, ნახვამდის. დავით შედი საჩუქარი მაქვს. ყინულები. დიდ ვარ მაგ. ჰაიდე და ჰაიდე და წაცივა, წაცივა. კარგად იყავით. შენი ვაიმე როდის უნდა მატარებინო?